მოგესალმებით კიდევ ერთხელ და განვაგრძობთ ბანი ტივის მორგი ეპიზოდის ჩაწერას და დღეს შევჩერდით ისეთ თემაზე, როგორც არის ტაქსების რეგულირება ზოგადად ჩვენს დედაქალაქში და არა მარტო დედაქალაქში, მთელი საქართველოს მასშტაბით. Როგორც თბილისის მერიაში განმარტავენ ძალიან მალე დედაქალაქის მასშტაბით თეთრი შეფერილობის ტაქსები იმოძრავებენ. Რა უჯდება ეს ყველაფერი, როგორც ადგილობრივ მთავრობას, ასევე მეწარმე ფიზიკურ პირებს და რა თქმა უნდა ჩვენს თანამემამულეებს, რომლებიც თვითდასაქმებულნი ძირითადად ამ მიმართულებით არიან, რა დამატებით ხარჯებთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული და ასევე არის თუ არა დედაქალაქის მერიის ჭრილში, დედაქალაქის მერიის ქოლგის ქვეშ მოხარშული ტექნიკურ-ეკონომიკური გეგმა, რომელიც ერთის მხრივ შეაფასებს როგორც ბიზნესის ოპერირებას, ხოლო მეორეს მხრივ ამ შემთხვევაში თვითდასაქმებულთა ოპერირებას. მოგესალმებით მე და რუბრიკის წამყვანი ბატონი ბაკურხუნდაძე და მას მივიძლებთ კომპეტენტურ სტუმრებს. ბატონი ვასილ ურუშაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია ჰაბ ჯორჯიას აღმასრულებელი დირექტორი და ასევე ბატონი ლაშა ლაბაძე, დამსაქმებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი არიან ჩვენთან ამ ეპიზოდის სტუმრები. ბატონებო, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და იმისთვის, რომ დაძაბული სამუშაო დღის ბოლოს ხართ ჩვენთან სტუმრად. Პირველ რიგში დავიწყოთ ბაკურ, მე მგონი მოკლე შეფასებით, ძირითადად როგორ მიმდინარეობს ტაქსების რეფორმა ერთის მხრივ. მე არ შემიძლია არ გავაჟღერო ასევე ის პათოსი, რაც ბოლო პერიოდში სკეპტიკოსების მხრიდან მომდინარეობდა, რომ ეს რეფორმა გარკვეულწილად თავს მოხვეულია. Რამდენად ფიქრობთ, რომ ეს 100-ია, ეს ერთი და მეორე, რამდენად საჭიროებს, ну, გასაგებია ამ შემთხვევაში, რომ თვალს უხარია ხოლმე, როგორც ესე იგივე სტამბულის მაგალითი არ შემიძლია მოვიყვანო ყვითელი შეფერილობის ტაქსების ამბავში, თვალს უხარია ეს ესთეტიკა, მაგრამ რამდენად გვაქვს დღეს იმის ფუფუნება, რომ ესთეტიკაზე ვიფიქროთ, როდესაც ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი თანამემამულეებისა არის ზუსტად თვითდასაქმებული ამ მიმართულებით და ხომ არ იქნება ეს გარკვეულწილად წნეხი, ну, ამას არ ვსვამ პოზიციას, როგორც ხარე ამ შემთხვევაში და წინასწარ განწყობებს არ ვაყალიბებ. Absolutely ნეიტრალურია ეს გადაცემა, ეს პლატფორმა და შესაბამისად ძალიან საინტერესოა თქვენი პოზიცია ამ ჭრილში. Ვასილ, დავიწყოთ თქვენით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, წარმატებას უსურვებთ თქვენს ტელევიზიას და თქვენს გადაცემას. რაც შეეხება ტაქსების რეფორმას, რეფორმას ვერ დავარქმევდი, იმიტომ რომ სწორედ რეფორმა არის ის ნაწილი, რომელიც უნდა გატარებულიყო არა მხოლოდ თბილისის მერიის დონეზე, არამედ ქვეყნის მასშტაბით. და მთავარი, როცა ჩვენ საუბრობთ რაღაც სფეროს რეგულირებაზე და რეალურად დღეს რეგულირების გზით წავიდა თბილისის მერია, მთავარია ჩვენ არ დაგვაუწეს, ანუ რა არის პრობლემა და რა გვაქვს მიზნად დასახული. თავიდან როცა ამას დისკუსია გაიხსნა და იყო ასე ვთქვათ საუბარი და აქტუალური გახდა ტაქსების სერვისი ქალაქში და მთლიანად ქვეყანაში მთავარი პრობლემა დაისვა რომ ანუ ავტომობილები რომლებიც ემსახურებიან გზაურებს ანუ არ არის ერთის მხრივ უსაფრთხო მეორე მხრივ არ არის კომფორტული არ არის მიმზიდველი და გარკვეულწილად საზოგადოების რომელიც არის მომხმარებელი არის უკმაყოფილო ამ სერვისით ანუ ერთობლიობაში რომ ვთქვათ სერვისის დონე არის დაბალი სადღაც რომ ვთქვათ ეს ასეც არის კი ამაზე თანხდებით ცალსახად ჩვენ გქონდა შეხვედრა მერიაში ამაზე იყო დისკუსია და ყველა შევთანხმდით, რომ დღეს ქვეყანაში სატაქსო მოტორო სერვისი არის დაბალი დონის. საჭიროებს განვითარებას, გამომდინარე იქიდან თან რომ ჩვენ ვართ ახლა ერთ-ერთი ტურისტული ეს გზა რა, გზაც არჩეულია, რამდენად რელევანტური და სწორია ასე. თან ვართ ტურიზმზე ორიენტირებული ქალაქი და ქვეყანა, სადაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომსახურების სფერო და სერვისი არის ტრანსპორტი და გადაადგილება და აქაც მნიშვნელოვანია არა მარტო მათი უსაფრთხოებიდან გამომდინარე, ქვეყნის პრესტიჟიც არის და იმიჯი ქალაქის რომ როგორი სახის ტრანსპორტი ემსახურება მათ ეს არის ტაქსი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ავტობუსი, მეტრო და ასე შემდეგ. ამაზე შევთანხმდით, წავიდა დისკუსია და შემდეგ დაისვა საკითხები თუ როგორ უნდა მომხდარიყო სატაქსო სერვისის გაუმჯობესება. ორი გზა არსებობდა რეალურად, ერთი გზა რომელიც აირჩია დღეს თბილისის მერიამ, ეს არის რეგულაციები, ანუ არსებული ავტოპარკის, რომელიც დღეს მომსახურების ამ სფეროში არის დასაქმებული, ძირითადად 85%-ზე მეტი არის თვითდასაქმებული, ანუ ინდივიდუალური პირები, რომელთაც ყავთ თავიანთი ავტომობილი და ამ ბაზარზე სთავაზობენ, ასე ვთქვათ, მომხმარებელ სერვისს და მათი, ანუ ხელოვნური, ანუ რაღაცა რეგულაციების გზით, ანუ გაუმჯობესება მერიის მხრიდან, ანუ მერია ფაქტობრივად უნდა ჩაერიოს რეგულაცია, ხო მაგას ნიშნავს, ანუ ის თავისით ამას ვერ ახდენს, ანუ თავისით ვერ გაუმჯობესს და სერვისი და მერიას უბრალოდ ხელოვნურად გაუმჯობესოს. ანუ აწესებს რაღაც ბარიერს, რეგულაციას, რომ იყოს თეთრი ფერის, იყოს, ასე ვთქვათ, სუფთა და ასე შემდეგ. ეს არის ერთი გზა და ამ გზასაც აქვს არსებობის უფლება და ამ გზით მიდის დღესველის მერია, თუმცა ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის არასწორი გზა და ეს განვითარებამდე ვერ მიგვიწევს. ანუ მეორე გზა, რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ შევთავაზეთ თბილისის მერიას და რომელი რეკომენდაციაც იყო ჩვენი ორგანიზაციის მხრიდან, ეს არის საინვესტიციო კლიმატის შექმნა ამ სექტორში, ისეთიც რომ მომხდარი იყოს მსხვილი ინვესტიციების მოზიდვა. ეს პრობლემა რა არის? პრობლემა მდგომარეობს შემდეგში, რომ თითქმის არ არსებობს ტაქსო კომპანიები, რომელსაც ჰყავს თავიანთი ავტოპარკი, ახალი განვითარებული, მოწესრიგებული და ასე შემდეგ. თუმცა, კითხვას დაგისვათ, ვასილ, სწორი დებულება აშკარად გეთანხმებით თქვენს მიერ გაჟღერებულ რეკომენდაციაში, მაგრამ მერიის არჩეული გზა გარკვეულწილად ხო შეიძლება დავინახოთ ახლო პერსპექტივაში, თუნდაც შორეულ პერსპექტივაში, მაგრამ უფრო ახლო ვიდრე შორეულში, რომ მოხდეს ამ ყველაფრის კომერციალიზაცია არასრულად მათ შორის, მაგრამ გარკვეულწილად მოწესრიგებულმა ავტოპარკმა, სტანდარტიზებულმა ავტოპარკმა გააჩინოს ნაპერწკალი იმისა, რომ შემოვიდეს უკვე ინვესტორი. ფაქტიურად ის მოთხოვნებიც კი, რომელსაც აწესებს თბილისის მერია, თავისთავად ნიშნავს იმას, რომ მდგომარეობა არ გაუმჯობესდება. მიუხედავად იმისა, ფერი შეიძლება თუ არა ავტომობილის იმას თეთრი თუ ყვითელი, ან ხარისხი დარჩება იგივე. ხარისხის გაუმჯობესება ერთადერთი შეუძლია მსხვილი ინვესტიციებს. ეს ყველა სექტორში ეს ხდება. ხარისხში რა გულისხმობთ, აი რომ განმარტოთ. მომსახურების დონის ხარისხი, ან მაგ შედის სხოლის კომპეტენციაც, უსაფრთხოებაც, კომფორტიც, ეკოლოგიაც, ახალი ავტომობილი და სერტიფიცირება. ამაზე რამდენად არის პასუხი? ხა მე არ გამოვდგები, რა თქმა უნდა, მერიის მეხუტბეთ და არც არავინ არ ვარ თამშობ. ფაქტიურად არ გვაქვს, ანუ ტაქსების შემთხვევაში გვაქვს უბრალოდ აღწერა, ანუ ლიცენზია დაარქვეს, მაგრამ უბრალოდ მიდის ლიცენზია, ბოდიში სერტიფიცირება, ლიცენზია. არადგეს რომ მას ყავს ესეც ავტომობილი და იღებს, ანუ იხდის 100-ს და იღებს უბრალოდ ანუ ლიცენზიას. გაუმჯობესება. გაითვალეს რამდენი ტაქსება. ხო, ანუ უბრალოდ აღწერა მოხდა და ამ აღწერაში თანხა გადაახდებინეს. ანუ ჩვენი ანუ რეკომენდაცია მდგომარეობდა შემდეგში, რომ პრობლემა დღეს არის ის, რომ ტაქსო კომპანიები ქვეყანაში არ არსებობენ. და ამას აქვს თავისი გამოწვევი მიზეზი. ანუ რადგან ძირითადი მოთამაშეები ბაზარზე არიან თვითდასაქმებულები, ისინი არ იხდიან გადასახადს, ხო? და ტაქსო კომპანია, რომელიც ჩადებს რაღაც სხვილ ინვესტიციას ამ სექტორში და ამის ცდილობები იყო უამრავჯერ გვახსოვს, რომ ეს გამონათებები სხვადასხვა ფერის. რატო გაფეილდა ეს ყველაფერი? ანუ იმიტომ რომ როცა ისინი შემოდიან ამ ინვესტიციებით, ანუ ხდება ავტოპარკის შეძენა, იქ შესაბამისი, რადგან მაღალი უნდა იყოს სტანდარტი, დამატებითი თანამშრომლების აყვანა, ან მარკეტინგია, რაღაც მომსახურების სერვისები, ასე შემდეგ და ერთობლიობაში ტარიფი დაახლოებით 30%-ით იზრდება ტაქსო კომპანიებს, იმიტომ დამატებით მათ უწევს გადასახადის გადახდა. მე მახსოვს სხვადასხვა ისტორიად აღნიშნული იურიდიული პირები ისე რეგისტრირდებიან. ბევრი კომპანია გამოჩნდა, რომელიც დღეს რადარზე საერთოდ აღარ არის. უამრავი შეიძლება ჩამოთვალოთ, შემოვიდა ბაზრიდან გავიდა. იმიტომ რომ კონკურენცია, ანუ არაჯანსაღი კონკურენცია, ეს არის მთავარი პრობლემა, რასაც რატომღაც ვერ ხედავს თბილისის მერია. და რადგან არის კონკურენცია, ანუ მსხვილი ინვესტიციებიდან, ანუ არ შემოდის ამ სექტორში და განვითარება, ეს ვთქვათ, სწრაფი ვერ ხდება. აი, ოპტიმისტები რო ვიყოთ და მე უკვე შემდეგ კითხვით გადავალ ბატონ ლაშასთან, საინტერესოა დამსაქმებელთა ასოციაციის პოზიცია ამ ჭრილში. ოპტიმისტები რო ვიყოთ, მაინც ამ შემთხვევაში ხო შეიძლება ვივარაუდოთ და არის თუ არა ეს აზრი ლოგიკასთან ახლოს, რომ მერია გარკვეულწილად ახდენს მოჯადოებული წრის, აი ზუსტად აი ამ ნაბიჯით გახსნას. აი ბაკურმა აღნიშნა მაგალითად რემარკა ჰქონდა, რომ თუნდაც იგივე ამით ახდენს თბილისის მერია დედაქალაქში ტაქსების რაოდენობის შესწავლას, ხო? ანუ ეს ერთი ნაწილია. მეორე მხრივ, ანუ საიდანღაც ხო უნდა დავიწყოთ, ანუ რაღაცა 10-ის წერტილი ხო უნდა გქონდეს და იქნებოდა ეს არის 10-ის წერტილი. რას ფიქრობთ ამაზე? კი, მაგრამ რეალურად სანდრო სახელმწიფო გაჭედილია ორ რაღაცას შორის რა. შექმნის სტანდარტს, შექმნის აი მსხვილ ინვესტორებს, გაიზრდება ტაქსის ფასი. და გარკვეული ნაწილი ადამიანებს დარჩება უმუშევარი. დღეს ხა ისეთი სიტუაცია ქვეყანაში, რომ ის ადამიანებს ზოგი ვერ მოახერხებს კომპანიაში მუშაობას, იმიტომ რომ ვერ მოვლენ იმ სტანდარტზე, რაც იქ საჭიროა. ელემენტარულად ამ თვლელის დაყენებაზეც ვერ მივდივართ, ხო, იმ შეთანხმებაზეც, რომ იგივე თუ ტურიზმზე ვლაპარაკობთ, მისი დაცვა რა არის, ის არ მოატყო რა. იმდენი ლეგენდები მაქვს მოსმენილი, როგორ მოუტყუებიათ თქვა ტურისტები, რომ ამისი დაცვა რა არის. დააყენო ამ თვლელი და იმით გადაახდეინო ადამიანს დაწეროს იქ რამდენი უნდა გადაიხადოს, ხო? სად გინახია ჩახვიდეს, ჩაფრინდე ქვეყანაში, ჩაჯდე ტაქსში და იქ არ გითხრან, აი თავის ხასიათის მიხედვით გითხრას ტაქსის გომა რა უნდა გადაიხადოს. კი, ნუ ცალკე თემა, მე მინდა ასევე ამ ეპიზოდში შევეხოთ საქალაქთაშორისო ტრანსპორტის თემასაც, იმიტომ რომ კიდე ცალკე პრობლემაა ეს ყველაფერი ხა მგზავრის გადაყვანას რაც ეხება ნუ აი ძალიან დიდი პრობლემებია და მე არ ვიცი ვისურვებდი რომ საიდანღაც ეს ყველაფერი დაიწყოს ეს რას გავს იცით აი წარმოგიდგენთ დაახლოებით 90-იან წლებში ანუ მსხვილი სუპერმარკეტები რომელიც თითქმის არ არსებობდა ხო ერთო ვაკეში იყო ერთი მარკეტი დიდი ანუ და ასე გვახსოვს ხო ეს პერიოდი და იყო ძირითადად პატარა ჯიხურები და რომ გამოსულიყო თბილისის მერია No, I'm ჯიხურისთვის მოეთხოვა რომ შენ ახლა განვითარდი და გახდი დიდი მარკეტი. ანუ ფიზიკურად ვერ მოხდება, ხო? ანუ უნდა შეიქმნას ალტერნატივა იმ მსხვილი ინვესტიციების სახით, რომელიც განვითარებს სექტორს, ხო? და როცა ეს არ ხდება, ეს არის რაღაც პრობლემა. კი, მაგრამ პრობლემა უნდა მოვაგვარდა, არა ის რომ აიძულო, რაღაც ცირე მეწარმე, ანუ განვითარდეს ინდონეზია, რომელიც შეიძლება შეუძლებელია. მე მგონი წინა ხელისუფლება როგორ გადაწყვეტა პრობლემა გვახსოვს. I წიხლით გამოყარე ჯიხურებიდან ის ხალხი. აა ჯიხურებზე ამ და საშინელი ტერორი. ესაც ხო არის პატარა მარკეტი. საშინელი ტერორი განარგულა. მე ისევ თავისიანებს მისცეს იგივე ადგილებზე დათგვისუფლება იმ ჯიხურების ძალიან კატაკლიზმურად მოიქცა ხა. აი ჯიხურებზე არ ვსაუბრობ, მე ვსაუბრობ ანუ აი რომ გაჩნდა ანუ სავაჭრო სახელებს არ დავასახელებ. კი, თავისთავად მოხდა ბატონო. ამ ადამიანებს ინვესტიცია მსხვილი უკვე იწვევს განვითარებას და. ამ ადამიანებს ცირე მეწარმის სტატუსი არ აქვს ხა უმეტეს შემთხვევაში 99% თუ 100% არა დღეს დაზაკრებულია და საკუთარი ინიციატივით ტაქსაობს ბჭყალებში რო თქვა. თუმცა სანდრო მე ვიცი, როდესაც აი არსებობს კომპანია უკვე იმ აი რაღაც გამონაკლისები არსებობს თუ რამოდენიმე კომპანია რომელიც ემსახურება აეროპორტს და იქ რო ბარდაგია ეგეთი ბარდაგი არ არის ხალხი იმიტომ რომ კონკურენცია ეს არის არა ხარ ძალმომრეობა უბრალოდ ადამიანებზე ძალმომრეობა კლიენტზე და საშილად ქცევიან კლიენტს სამჯერ ისე ჩხუბი მომივიდა ვიფიქრე დამიჭერენ მეთქი ნუ პოლიციელზე გავიწიე ბოლოს ის არის კომპანია აი ინვესტირებული კომპანია თუ არ იქნება რეგულაცია თუ არ იქნება კონტროლი ის კომპანიაც ისეთ საშინელებას დაამსგავსებს ყველაფერს სამარცხვინო იქნება კი ეს ყველაფერი თავიდან ავირიდოთ მოდი გარკვეულწილად აი ერთიან სტანდარტიზაციაზე ვისაუბროთ თან ისე ეხლა ძალიან კარგად გაიჟღერა და მინდა რომ ეს ლაიტმოტივად გაყვეს ძირითადად ჩვენ საუბარს და მოვდივართ თქვენთან ბატონო ლაშა რო არ დაგვეჩაგროთ დღევანდელ საუბარში ეს ასე რა თქმა უნდა არ იქნება თემა არის ისე რომ ამ შემთხვევაში ჩვენ თუ გვინდა დავარქვათ ყველაფერს თავის სახელი აი ელემენტარულად იგივე მცირე მეწარმის სტატუსი მაინც მივანიჭოთ ამ ადამიანებს რომ ყველაფერს თავი დავანებოთ შეიძლება მანქანა გაუმართავია ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამას დრო მოიტანს ამ ყველაფრის დარეგულირებას მაგრამ ჩვენივე ახლობლების ჩვენი თანამემამულეების ტრანსპორტირებაზე და მათივე უსაფრთხოებაზეა საუბარი ხო და შესაბამისად ეხა მე მგონი როდესაც ამაზე დგება საუბარი ნებისმიერი სენტიმენტებისგან თავისუფლდებით ყველანი და ვითხოვთ რომ ელემენტარულად ამ ქვეყანაში იყოს დაცული ელემენტარული სტანდარტი ხა რაღაც მონოლოგივით გამომივიდა მაგრამ ცოტა ემოციებს ავყევი ბატონო ლაშა ბიზნესის ჭრილში განვიხილოთ და რეზუმირება გავაკეთოთ ამ ყველაფრის ანუ აი როგორი მოდელი შეიძლება შევთავაზოთ ბაზარს ისმით პირველ რიგში ძალიან საინტერესო იქნებოდა ის რომ თვითონ პრობლემის, როგორც ასეთი გადაჭრის კონკრეტული გზები, კონკრეტულ ვადებში ყოფილიყო განხილული რა. ეხლა ეს ტაქსების პირობითად ფერის შეცვლა ალბათ იქნებოდა ერთ-ერთი ნაბიჯი რაღაცა ჯაჭვში, რომელსაც დაერქმნოდა ამ პრობლემის მოგვარება, ხო? ამ შემთხვევაში მერია დგას ძალიან ისეთი რთულ სიტუაციაში გამომდინარე იქიდან, რომ ერთის მხრივ უნდა დაიცვას ბიზნეს ინტერესები, მეორეს მხრივ საზოგადოების ინტერესები. უმელი ბიზნეს ინტერესები. დღეს ანუ არც მცირე მეწარმის სტატუსი არ აქვს ამ ადამიანებს. თუმცა არიან კომპანიების ნაკლებობასაც განვიხილეთ ხა ბატონო, ეს აღნიშნა. რომელი ბიზნეს ინტერესები? არიან, ეხლა ჩვენ თუ გავავლევთ პარალელს რაღაცა გავიხედებით წლების წინ, საერთოდ 100% იყო ვთქვათ, კერძო ტაქსისტები, თუმცა მერე რა გარკვეული ძრები იყო, ეხაც არიან კომპანიები, რომელმაც ეს გადაიტანეს უფრო კომერციულ ჭრილში, ხო? თავაზობენ თქვათ სერვის შედარებით უფრო კომფორტულს, ხო? თქვათ აპლიკაციის საშუალებით შეგიძლია უკვე აპლიკაცია არ არის კომპანია, ანუ ეს უბრალოდ შუამავალი რგოლია. ხო, არა, ჩემთვის როგორც მომხარებლისთვის ეს არის თავის ავტოპარკს ფლობს და თავის ხო, თუმცა ეს არის მეორე ვარიანტი, რომელიც უკვეთებს მენეჯმენტს ამ შემთხვევაში. სახელმწიფოთვისაც ჩემი აზრით უფრო ალბათ კომფორტული იქნება ამ სფეროს ბიზნეს სექტორში გადატანა გარკვეული მიზეზებიდან გამომდინარე. ერთი, რომ გადასახადების კუთხიდან აღნიშნულ ტექსტები არანაირი გადასახადს არ იხდიან ხო ერთი რო გადასახადი თქვა თუნდაც თქვა არც მცირე მეწარმის სტატუსი არ გააჩნია და უბრალოდ ეს რაც მგზავრები თქვა ამ 95%-ში იხდიან არის თქვა როგორც ასეთი ჭრილოვან ეკონომიკაში წასული ხო ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ერთი მომგებიანი პოზიცია ექნება ის რომ გადასახადი შევა ბიუჯეტში მეორე ის რომ თავრობისთვის ზოგადად სალაპარაკო თუნდაც რეგულაციების კუთხით თუნდაც რამის სტანდარტის მოთხოვნის კუთხით ურჩევნია ელაპარაკოს ბიზნესს ვიდრე პირობითად თქვა 60000 დღეს არსებული ტაქსიდან ამ თქვა 50000 ტაქსი უფრო შედარებით დასარეგულირებლად უფრო მარტივია. აქედან გამომდინარე თქვა თუ სად რომელიმე თქვა კომპანია გამოიჩენს რაღაცა გადაცდომას ან შესაბამისი სტანდარტებით ან რაღაცის დაცვით არ იმოქმედებს, სახელმწიფოს უფრო ახსულების კუთხითაც უფრო მარტივი იქნება რომ კომპანიას მოთხოვოს რაღაც სტანდარტების დაკმაყოფილება ვიდრე ხა ტაქსი პირობითად 50000 ტაქსის ან პატრონმა უნასდიოს ან მაინც ესეთი სიტუაცია იქნება დაახლოებით თუმცა ტაქსი თვითონ ტაქსისტებს ფიზიკურ პირებს ამ შემთხვევაში უნდა ქონდეთ მოტივაცია რომ ან შეიძლება თვითონ თქვა დარეგისტრირდნენ რაღაცა ბიზნეს ოპერატორებად ამ კუთხით ან პირობითად იმუშაონ ამ ტაქსების კომპანიაში და ნელ-ნელა უკვე ამ ეს პროცესი ეხლა უბრალოდ ცოტა შეფერხებულია, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც ბიზნესის წილი დღითი დღე, ასე ვთქვათ, დიდი ალბათობით გაიზრდება, ანუ ეხლა ეს არ შემიძლია ეხლა ვთქვათ 5 წელიწადში იქნება თუ 6 წელიწადში. თუმცა დიდი ალბათობით როგორც ეხლა მარკეტების ქსელი იყო ხო მოყვანილი რაღაც აღარ ყიდულობს თქვათ ბევრი რა ქვია მომხმარებელი მარკეტში მიდიან თქვათ დიცულს სადაც კომფორტი ხდება და ესე იმიტომ მომხმარებელაც უფრო დრო გადის უფრო ითხოვს კომფორტს შემთთვის მაგალითად ეხა როცა თქვა დამტყი მანქანით დავდივარ თუმცა როცა ტაქსი დამჭირებია არ გამივლია აზრად ის რომ გავალდა რაღაცა იმაში ქუჩაში ტაქსს გავაჩერებ იმიტომ რომ თქვათ მაგ აპლიკაცია ვიცი რომ გარეთ ვთქვათ, კაი ამინდა, შუბიამინდა, გამოვიდა და ფასიც დაახლოებით წინასწარ ვიცი და არ მიწევს რომ გააჩერე და ეს ის აქეთ უფრო მეტი კომფორტია, რომელიც შეუძლია ბიზნესმა აწილოს კიდევ დროის რაღაცა პერიოდის განმავლობაში. თუმცა მოდით აი ბიზნესის ფსიქოლოგიიდანაც გამოვიდეთ. ეხა მე კიდევ ერთხელ ვიძახი ხა არავის მეხოტბეები არ ავართ და შესაბამისად ნუ ახლა არავის პოზიციას არ ვიცავთ და არ წარმოვადგენთ მით უმეტეს, მაგრამ მე ამ შემთხვევაში გარკვეულწილად მივესალმები მერიის პოზიციას და რატომ? თუნდაც იგივე თეთრ ფერთან დაკავშირებით, რომელიც არაერთ გზის გადაკატავდა და გაშარჟდა კიდეც ხშირ შემთხვევაში. აი, მე მაგალითად ასე უყურებ ამ ყველაფერს, ხო? ანუ რომ დაინტერესდეს ინვესტორი, მე მაგალითად ინვესტორის ადგილას შავ ბაზარზე არ შევალ, არადეკლარირებულ ბაზარზე არ შევალ, სადაც აბსოლუტურად არაირიცხე. მიხედავთ იმისა, თეთრი იქნება თუ წითელი. ზუსტად რომ ვიმსჯელოთ და თუნდაც ვიკამათოთ, იმიტომ რომ ფორმატი გვაძლევს ამის საშუალებას. კი ბატონო, მაგრამ აი თუნდაც მოთხოვნა რომ შეფერილობა უნდა იყოს თეთრი. კი ბატონო, კანონმდებელი ვარ, დამემორჩილეთ. დავიცვათ სტანდარტები. ხვალ წარმოგიდგენთ, ყველა ტაქსი არის თეთრი. ანუ რა შეიძლება? არაფერი არ შეიძლება. აი ზუსტად ეგ აღნიშნე რა, ეს ტაქსის ფერი თეთრი არის შეიძლება იყოს ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც რაღაცა როცა გამოვასწორებთ ამას, რაღაც დაც დღეს ძირითადად დღეს ხო არა გვაქვს ჩვენ პრობლემა, რომ ტაქსი არის, თქო არ არის თეთრი, ეს ხო არ არის ჩვენი პრობლემა. პრობლემა არის ის, რომ პირობითად ვიღაცა იტყვი ხა თქვენ აჩვენება თუ ეს შეფერილობა გარკვეულწილად შეპარებაა სხვა უფრო გლობალური რეგულაციების, რაც შეიძლება იყოს ამ ხო აი ეს დონეზე ეგ აუგნიშნე რომ უნდა ბოდიში აი რეგულაციებით ხო ანუ წარმოგიდგენთ ანუ იურიდიული პირი არ არის უმრავლესობა რომელიც დღეს ამ სერვისს ყიდის ანუ მას იმის რესურსიც არ აქვს რომ ბანკში მივიდეს აიღოს რაღაც კრედიტი და გააუმჯობესოს თავისი ავტომობილი ხო ანუ ამის რესურსიც კი არა ან ისეთი კრედიტი იქნება ანუ ისეთი პროცენტი იქნება რომელიც ანუ ფაქტურად უნდა იმუშაოს იმიტომ რომ ბანკში დაფაროს ის კრედიტი ანუ პრობლემა რადგან მდგომარეობს იმაში რომ არ არის ჯანსაღი კონკურენცია აი ამ ორ სექტორს შორის თვითდასაქმებულები და კომპანიები იმიტომ რომ ვერ ხდება რეგულირება, ანუ აი ამ სექტორს, ანუ შეუძლებელი ან 50000 კერძო პირი, ფიზიკური პირი ეხა მოაქციო ესეთ ფინანსურ რეგულაციაში, რომ ანუ გაათანაბრო, ანუ აი ეს გადასახადები, რომელსაც იხდის კომპანია და მათი გადასახადები. ასე ერთი კითხვა მექნება თუ შეიძლება. ყველას გვახსოვს, ეხა მე ნამდვილად არ განვეკუთვნები იმ ადამიანების კატეგორიას, ვისაც მოსწონს ყვითელი მიკროავტობუსი, ეს ასე არ არის, მაგრამ რა მოხდა ამ კომპანიის შემოყვანის პერიოდში, ხო? ჩემთვის ცუდი კომპანიაა. Vizahis Travatas. Miriam, machine deal, Miriam, Gag, et Amon Gigi, Cholo, Vizolada, Tetaso, Shemo Yuana, Compania, Shemuagodobo, the Sham Jargon is Swiss, Shemuagdo Compania, Quarway is Compania, Memoradas and Derigamos Hadebua, Peri, Shemu. How is Megoras Gadas Gatiatas, your Jack's business? The Dan Marty was Gagas, Shem de Gagulu Balures, at the Mescas Moxes, at Tascasum Automobile with Ketidan. Roma, company, Arcerti Piro Barda, Arcerti Piro Barda, Magram Shebo. Es Zalian Veluizaiko, as it got transported a biscuit. Modichain Waucher Tamxas, the Gamovats had to take Susta Trust to Bizanet, I miss Gamsovamida. Gamovats had to get in Derry, Gaus, Kari Company Eps, and there is such like Towers Road, Bolonda, Rashay Liberal, and dress taxi company. ფაქტიურად არ არსებობს. ამაზე თანხდებით. ანუ შემოსავალი ტაქსი კომპანიებიდან პირდაპირ ბიუჯეტში, ანუ არის თითქმის ან ნულოვანია, ხო? ანუ ესე იგი, ანუ ამ სექტორიდან ფაქტიურად ბიუჯეტი დღეს ყველაფერს ვერ იღებს. ესა თუ გაგრძელდება, მომავალშიც ყველაფერს ვერ მიიღებს, ხომ? და შეგვიძლია პარალელი გავლოთ რა ხდება სხვა ქვეყნებში, რომლებიც უკვე ბევრად უფრო წინ არიან ვიდრე ჩვენ. სადაც იყო რეგულაცია, მაგალითად, ლონდონი, ლოს-ანჯელესი, ნებისმიერ პარიზი ავიღოთ, ხო? Ანუ იქ ახსებდა ტაქსი კომპანიები, უმკაცრესი რეგულაციები, ყვითელი ფერი, ჰალსტუქი მძღოლს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? Შემოვიდა თანამედროვე ტექნოლოგიებმა გააჩინა შესაძლებლობა, რომ შუამავალი, ესე თქვა, ჩახსნილიყო. Აი ამ მომსახურების სფეროდან, ანუ გაჩნდა მძღოლის ერთჯერადად მომსახურების სერვისი, ანუ ადამიანს შეუძლია დარეგისტრირდეს ინტერნეტში, კომპანია რაღაც Uber-ში, რომელიც არის ვირჯინიის კუნძულებზე დარეგისტრირებული, ანუ ოფშორში გადაცხადებს არ იხდის და გზაური და მძღოლი ერთმანეთს დაკავშირებოდა აპლიკაციით, ანუ ინტერნეტით. სადაც ინტერნეტში შეზღუდვებს ხელი ვერცერთ ხელისუფლება ვერ აწესებს, ხო? უბრალოდ საკომუნიკაციო საშუალება მე ვარ მძღოლი, არ ვარ ტაქსისტი, უბრალოდ ყავს ავტომობილი. თქვენ ხართ ანუ მომხმარებელი კიდევ მძღოლის ერთჯერადად მომსახურების სერვისი. და ერთმანეთს როგორ უნდა დაუკავშირდეთ, ხო? Რაღაც გაჩნდა ინტერნეტში აპლიკაცია, რომელიც ერთმანეთს გვაკავშირებს. ანუ ვერანაირად ვერ დაარეგულირა ეს, ანუ ერთერთმა ქალაქმა, სადაც ანუ პირველად გაჩნდა ეს აპლიკაციები. და დაიწყო პროტესტი ტაქსო კომპანიების, ანუ ტაქსო კომპანიები, რომლებიც იყვნენ ამ რეგულაციების ქვეშ, იხდნენ გადასახადებს, მძღოლის, ანუ ხელფასის საშემოსავლო მოგების, ანუ კონკურენციაში ვეღარ მოვიდნენ, იმიტომ მათი ტარიფი უკვე 1.30%-ით ნაკლები იყო, იმიტომ რომ გადასახადებს არ იხდიდნენ. და როცა ვერ იპოვეს გამოსავალი, ანუ ოფიციალურად უკვე ლონდონში და ძალიან ბევრ ქალაქში გამოცხადდა სატაქსო მოტორო სექტორი არარეგულირებად სფეროდ. ანუ პირდაპირ ამბობენ, რომ ანუ გადასახადების დაწესება, ანუ კერძო კომპანიებისთვის, ანუ ბაზარზე აჩენს არაჯანსაღ კონკურენციას, იმიტომ რომ ამ Uber-ის და მსგავსი აპლიკაციების აღმოფხვრა არის შეუძლებელი და მოდი განვათავისუფლოთ გადასახადებისგან ეს კომპანიები. და მოვიყვანოთ ჯანსაღი კონკურენცია და მოხმარებელმა თავად აირჩიოს, ანუ უნდა ყვითელი ტაქსი წავა და უნდა Uber-ის აპლიკაციით ისარგებლებს. ანუ შედარებით გათანაბრდება, ანუ მათი, ესე ვთქვათ, ტარიფები. ანუ ჩვენ შეგვიძლია ეს გამოცდილება უკვე გავიზიაროთ, რადგან ნულოვანი გვაქვს შემოსავალი ბიუჯეტში ტაქსი კომპანიებიდან, პირდაპირ გამოვაცხადოთ, რომ ხვალიდან კერძო ანუ კომპანია, ანუ ინვესტორი პოტენციური, რომელიც დააკმაყოფილებს ამ და მოთხოვნებს ეყოლება ეკოლოგიურად სუფთა ავტომობილი, თეთრი ფერის, ესეთი მძღოლით, ესეთი, ასე ვთქვათ, ჰალსტუქით, ესეთი იმით და დარეგისტრირდება და მინიმუმ შემოიყვანს მაგალითად, რავი, 50 ავტომობილს, ანუ გამოიცემა ბრძანება და ანუ ეს ზოგადად ეს მოქმილობა არის ძალიან მნიშვნელოვანი საგადასახადო სექტორში, ვანთავისუფლად გადასახადისგან, ხო? ანუ ბუმი იქნება ინვესტიციების, იმიტომ რომ ეს სფერო არის ძალიან დიდი ბაზარი. ანუ 50 აღიჟღერებიათ ეს ინიციატივა. რა თქმა უნდა, პირდაპირ მივმართეთ წერილობით თბილისის მერიას, დაინტერესება იყო ძალიან დიდი, რომ არც მიფიქრი, არც რაღაცა, თუმცა, ნუ მოქმედებები არის აპირისპირო ეხლა. არსებობს რაღაც, ანუ, ასე ვთქვათ, კითხვის ნიშნები თუ რატომ არის ეს მოქმედებების აპირისპირო, თუმცა მომავალ საუბარი დღეს არ შეგვიძლია. ანუ მსგავსი გზით წასვლა, ანუ ინვესტიციების მოზიდვა მაშინვე გამოიწვევს სექტორის განვითარებას და ძალიან ხშირად წარმოუდგენიათ ხოლმე, რომ ანუ ის ადამიანები, რომლებიც დღეს არიან დასაქმებულები, ამით თითქოს დაიჩაგრებიან. არამედ პირიქით, ანუ ეს გააჩნია განთავისუფლების გზით წავალთ, არანაირი დაჩაგვრა არ მოხდება. ეს პირიქით გააჩნია ახალ სამუშაო წავალთ, ძალიან სხვა პროცესები წამოვიდეს. ტაქსო კომპანიები რო დაფუძდება, მათ ჭირდებათ მძღოლები. ამ მძღოლის გარეშე ეს სერვისი ვერ გაიყიდება ბაზარზე. ანუ პირიქით პროფესიონალ მძღოლებზე მოთხოვნა გაიზრდება. ანუ დღეს რომ შეიძლება მძღოლი იყოს პროფესიონალი, ყავდეს ავტომობილი, მაგრამ ის არ არის ასე თქვა მას ამანაირიც არც მარკეტინგი და არც გაყიდვები ან თავის სერვისი ვერ ყიდის და ეს აპლიკაციებია დღეს ერთადერთი შესაძლებლობა რომ ცოტა რეგულირდება ხო ისიც ჩუამავალი ანუ კომპანია უკვე ზრუნავს იმიჯზე ან გაყიდვებს და მძღოლი უფრო მეტ შემოსავალს მიიღებს დასაქმებული წარმატებულ კომპანიაში ვიდრე დღეს ინდივიდუალურად Stilos გაყიდოს თავისი სერვისი და გამოდის. ნუ ეს ზოგადად სატრანსპორტო სისტემა არის ძალიან ისეთი აქილევსის ქუსლი ბოლო პერიოდიდან მოყოლებული. Ბატონო ლაშა, ისევ და ისევ ბიზნესის ჭრილში მინდა გითხოთ, აი ხა რეალურად დაიწყო საუბარი და მე მგონია რომ ეს ინიციატივები, თუნდაც რა ინიციატივებზე ამ ტრიბუნაზე საუბრობთ, კერძო კომპანიების სტიმულირების ჭრილში აუცილებლად იღებს მათ შორის ყურს თბილისის მერია, დარწმუნებული ვარ ამაში. Main side თქვენ დამსაქმებელთა ასოციაციისეული ხედვა მაინტერესებს როგორ შეიძლება გავავლოთ პარალელები იმ ჭრილში რომ მოვახდინოთ ბიზნესის სტიმულირება. Ბატონო ბიზნესის სტიმულირების ერთ-ერთი აი საკმაოდ კარგად ჩამოაყალიბა ბატონო მომენტი არის და სხვა სფეროებში ხდება ესეთი რა ესეთი ასე თქვა წამახალისებელი მაგალითად რაღაცა გრძელვადიან ინვესტიციაში რაღაცა უძრავი ქონების პირობითად მიწის რაღაცა ერთლარად გადაცემის ვარიანტები რომელიც ახალისებს ამ შემთხვევაში ბიზნეს, ну ფულად რესურსებს რომ რაღაცა გარკვეული ფინანსები იყოს ჩადებული. Თუმცა აი ხა დღევანდელი გადმოსახედიდან მაინც მივდივართ ალბათ წავალთ რეგულაციებამდე და საბოლოო ჯამში ტარიფები, ასე თქვა, მომსახურების საფასური იქნება გაძვირებული და აქ კიდევ არის ერთი პრობლემა ინფრასტრუქტურულად რამდენად ეს ადამიანები, რომლებიც უკვე ტაქსით რაღაცა რაოდენობა ვერ არის ისარგებლებენ, ავტომატურად გადადიან უკვე სხვა სატრანსპორტო საშუალებებზე. Რამდენად დახვდება მზად უკვე ეს ავტობუსები, თქვათ, მეტრო, რამდენად იქნება მზად რომ ასე თქვათ ის ნაკადები, რომლებიც უკვე ტაქსით სერვისით ვეღარ ისარგებლებენ, აქ უკვე ამაზეც არის საჭირო ფიქრი, რამდენად გაუძლებს და რამდენად არის მზად უკვე მეორე ინფრასტრუქტურა ამ შემთხვევაში, რომ უზრუნველყოს ასე ვთქვათ ხალხის გადაყვანა. ეს არის ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქაც პრობლემაა, აქაც უარის საუბარი რაღაცა დამატებით ავტობუსებზე აშენებენ, თუმცა დღეს ჩვენ ასე თქვა ტაქსის მომსახურება გვაქვს მეტნაკლებად იაფად რა იაფად რომელიც იაფია ვიდრე დასავლეთ ევროპაში ეს არის ერთ-ერთი ორჯერ ძვირია ჩვენს ერთ-ერთი ასე თქვა გამონაკლისია ასე თქვა ტაქსის ფენომენი თუმცა ეხა სხვა პროდუქტებთან მიმართებაში ბოლოს გერმანიაში რაც ამ საკითხებზე მქონდა საუბარი ორჯერ სამჯერ ძვირია იქ პროდუქცია ვიდრე საქართველოში თუმცა საშუალო ხებას იყო მგონი 12 ჯერ მეტი იქ და ეს ეროშია და რომ ჩვენთან სხვა რაღაცები არის ბევრად ძვირი თუმცა ტაქსის სერვისი ხა თურქეთი მოიყვანეთ მაგალითად და ვერ შეადარებ ალბათ ის 10 ჯერ ძვირია იგივე სხვა ის დიდი ქალაქები გერმანიაში მაგრამ ტაქსი ზუსტად 10 ჯერ ძვირი გამოდის რაც ჩვენ თუმცა იმათ ჯერმეტია გერმანიის ნუშიკო ჩვენთან შედარებით აი თუ ჩვენ აი ესე წავედით რაც უნდა თქვათ რომ ტაქსებზე რეგულაცია შემოვიდა, მათ გადასახადები გადაიხადეს, აქაც ძალიან გაძვირდება ტაქსი. ალბათ იმ 40000 ტაქსიდან დარჩება 5000. ეს სტანდარტის არავის არ უთქვია, რომ აი მილიონახევრიან ქალაქს რამდენი ტაქსი ყოფნის თქვა. მაგრამ ესეც ალბათ სიაფიდან გამომდინარე, თუ ის გახდა უკვე 5 ჯერ და 10 ჯერ ძვირი, ალბათ იქაც არავის აღარ დაჭირდება ამდენი ტაქსი, იმიტომ არავინ არ ჩაჭდება ამაში. ეს ხალხი გადავა იგივე სამოქალაქო ტრანსპორტში. Ბევრი თემებია, რა, რომელსაც ანგარიში უნდა, გათვლა უნდა. აი, რაც ვაკურ, აი ხა ხორჯობია რა, აი როგორც მოზაიკას ისე შევხედოთ. ხა წინა ეპიზოდში ვსაუბრობთ. ყველაფერი მათემატიკაა, სანდრო, აბსოლუტურად ამ ქვეყანაზე და დედამიწად მათემატიკურ პრინციპებზე აგებული თავიდან ბოლომდე და. წინა ეპიზოდში რა ვსაუბრობთ? საუბრობდით სავალდებულო ტექინსპექტირებაზე. ტექინსპექტირების ნაწილი და მისი გონიურული ზემოქმედება ამ შემთხვევაში ტაქსების რეგულირებასთან. თუ ტექინსპექტირება გამოიღებს შედეგებს და ძალიან დიდი ნაწილი ავტოტრანსპორტისა გაჩერდება. შედეგის გამოღებაში რა ველოდები? არიულიანია ეს აპირებს მოსკოვის მანქანების პარკი. შეამცილოს. ნუ აი არასწორი ნაბიჯი. ეხლა როგორც ვარკვევთ, უკვე დამოკიდებულება ის კაი რომ ჰაერი გასუფთავდეს ქალაქში. არა იქნება პარკი შემცირდეს, რომ გზებზე გადატვირთულობა მოიხსნას No, egar igive ro manageri ro veraudis tvat momsakhurebas klienturis ro karebe gadauketos da agar shemoushvas klientura magaziashi tvat ay zustad ay eseti gzit vedivat ra. მაგრამ ყოველთვის ან თავარი არის ის რომ არ უნდა დაგვაუწეს რა რისი მიღწევა გვინდა ხშირად ეს გვაუწდება ხოლმე და დათვალიერების მაგალითად მე მეგონა რომ ჰაერი უნდა გაგვისუფთავებინა და ამიტომ მანქანებს ვამბობ უსმენთ რომ ანუ თავარი მიზნად იქცა ის რომ ტეკდათვალიერება ქვეყანაში გქონდეს და არა ის რომ რეალურად ტეკდათვალიერება უნდა ემსახურებოდეს მიზანს რომ გაუმჯობესდეს მდგომარეობას ავტომობილო გზებზე უსაფრთხოების კომპონენტში და ეკოლოგიური მდგომარეობა გაუმ ეს უკვე ანუ გვაუწდება ხოლმე ნუ მათ შორის შეიძლება ბევრ ჩვენთაგასვით ამ სფეროში არ ჩართული და ამ დისკუსიებში ამ გადავდივართ ისეთ ნაწილში და გვაუწდება მიზანი. Თუ მიზანს არ ემსახურება, ხო, ტეკდათვალიერებას, ანუ დღეს უკვე მსოფლიოში არის ტენდენცია, რომ პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება არ აქვს მნიშვნელობა ეს ავტომობილი იქნება, თვითმფრინავი იქნება თუ გემი იქნება, უკვე არაეფექტიანია. და ავიაცია, ანუ როცა ჩვენ რადგან კომპლექსურად მუშაობთ, ანუ დაახლოებით 1 საუკუნის წინ არის განვითარების დონით. და იქ ანუ უკვე დიდი ხანია გამივიდნენ იმ დასკვნამდე რომ პერიოდულობა ანუ ავიაციაში ანალოგიურად არის რომ რაღაც 6 თვეში ერთხელ თვითმფრინავი უნდა შემოწმდეს რაღაც ანუ არ მუშაობდა და თავიდან ბოლომდე გადასვლები ექსპლუატაციის დროს აღსრულებაზე ანუ აეროპორტებში არის ეგრეთ წოდებული ინსპექტორები და შემთხვევითი შერჩევის პრინციპით და ნებისმიერ თვითმფრინავი რომელიც დაждდება შეიძლება შეამოწმონ ანუ ავიაკომპანია მუდმივ მოლოდინშია როდის შეიძლება მოხდეს აი ამ შემოწმების ქვეშ და ყველა მუდმივ ფორმაშია თორედ წინააღმდეგ შემთხვევაში ყველა ელოდებოდა იმ კრიტიკულ ესე ვთქვათ მომენტს როცა პერიოდულობა უწევდა და მაშინ ხდებოდა შეკეთება და გასულა პერიოდულობის ასე იგივეა ანუ აქ ადამიანი ელოდება იმ თარიღს აი წლის ბოლოს როცა უწევს ტექნიკური დათვალიერების გავლა ან ქირაობს ან მეგობრისგან ანუ ასე ვთქვათ აიღო ის საბურავი ან რაღაცა ააწყო ავტომობილი მოემზა და მივიდა გაიარა ტექნიკსპერტი რომ მე მთელი წელი ექსპლუატაციის პროცესში რეალურად შეიძლება აზიანებდეს გარემოსაც საფრთხეს უქმნიდეს ანუ მოძრაობის უსაფრთხოების კომპონენტშიც ადამიანების სიცოცხლეს და მათ ჯანმრთელობას თუმცა ანუ ეფექტიანობა უკვე შემცირებული აქედან გამომდინარე ამ მიმართულებითაც თავარი ანუ მიზანი ვიცოდეთ რა არის და ისე შეიძლება დღეს უკვე ანუ აღსრულების გზით ანუ თანამედროვე ტექნოლოგია ანუ სხვადასხვა აღჭურვილობა იძლევა იმის შესაძლებლობას რომ პატრული იყოს აღჭურვილი გამონაბოლ ქვის შემოწმების ანუ თქვათ ტექნიკური ელემენტარული რამეა პატრული მოძრაობს წინ მიდის მანქანა რომელიც ჭვარტლავს თელ ქუჩას და რატო არ უნდა გააჩეროს თქვათ დაადგინოს როდის უწევს და ხა თუ დეკემბერში უწევს რა 6 თვეიანზე ესე ჭვარტლოს იმან თელი ქუჩა გადაუწიოს იგივე ტექნოლოგიების პერიოდს რომ ერთი კვირის განმავლობაში უნდა მიხვიდე, გაიარო და მოიყვანო მანქანა წესრიგში, იმიტომ რომ მაშინ აბსოლუტურად აზრი ეკარგება ამას ყველაფერს. აი აღსრულების თემაზე მივარ და ეგ კიდეც საკმაო მომენტია, თუმცა მე არ ამგონი ახლა აქ ეს ტექ-ექსპექტირების რეფორმის შემდეგ ვინმეს ილუზია ქონოდა რომ რაღაცა მოკლე ვადებში აღარ ივლიან რაღაც ესე ყურადღება აშკარად მოიმატა მანქანების მიმართ. მაგას მე პულზე მიჭირავს ხელი და მართლა გძნობ, იმიტომ რომ დამოკიდებულება როცა ხელახნევით იძახდა რომ თქვა მე ამორზატორს არ შევცვლი თქვა მე იმას არ გავაკეთებ. დღეს ეს დამოკიდებულება შეიცვალა, ყურადღება გაიზარდა, მიუხედავად იმისა ზოგი წინასწარ აკეთებს უკვე აღარ ელოდება თქვა დროს. Ბევრი კეთილსინდისერი ადამიანიც ამბობდა, რომელმაც იგზნო, რომ მანქანას უნდა მოუვაროს და ცოტა დამოკიდებულება მანქანის მიმართ რაღაც როგორც ის მისი ნივთია და მას მოვლა სჭირდება, ეს დამოკიდებულება ჩდება. ხო, ვიღაცეებზე ჩდება და მთავარი რა არის, რომ ეს მათემატიკა სწორად ახსენეთ. ყველაფერი არის მეტნაკლებად დათვლადი, გაზომვადი და ნებისმიერი რეგულაცია ჩვენ ყოველთვის მაგის მომხრეები ვართ, რომ ნებისმიერი რეგულაცია, რაც შემოდის ქვეყანაში და ამ ბოლო წლებში განებირებული ვართ მაგ რეგულაციებით, უნდა იყოს გაზომვადი და კონკრეტულ პერიოდში რაღაცა მიზნის მიღწევადი რა. თუ თქვათ, ხა ტაქსების, თქვათ ამ შემთხვევაში და გადაცემის მთავარი თემა ეს გვაქვს. კონკრეტული, თქვათ, ნაბიჯი იქნება გადადგმული ამ ნაბიჯის შემდეგ უნდა იყოს მოლოდინები როგორც მთავრობის მხრიდან ასევე ჩვენი მხრიდან რას ველოდებით რა გამოსწორდება რა შეიცვლება იმ კონკრეტულ პერიოდში არა გვაქვს არავის იმის ილუზია რომ რაღაცა ერთი რეგულაციით ყველაფერი იქნება კარგად თუმცა მანამდე უნდა ამას ასე ვთქვათ მუშაობა რომ პირობითად სად მივდივართ ხო დავთვალოთ რამდენი ისა ყავს თქვათ მანქანა იმსახურება თბილისს ამ შემთხვევაში რამდენი არის თქვათ 60000 მეტი ან ნაკლები რამდენი უნდა იყოს რეალურად რომ თქვათ საწობი ნაკლები იყოს და გადაადგილების კუთხით არ გამოიწვიოს რაღაცა თქვათ პრობლემები ხო ეს ყველაფერი თავიდან არის ამის ანალიზი გასაკეთებელი აბა რეგულაციას რო აკეთებ რაღაცა პრობლემის კონკრეტულ რაღაცა ვადებში გინდა ეს რომ მოაგვარო ხო თუ ეს ირ თქვათ სტატისტიკა როგორც მინიმუმ სტატისტიკური ინფორმაცია და სად თქვათ 1 წლის მერე 2 წლის მერე თქვათ რა მაჩვენებელზე უნდა ვიყოთ ის არ იცის როგორც საზოგადოება ასევე ბიზნესმა და ასე შემდეგ ცოტა ბუნდოვანი მე ხდება ხოლმე სოციალური ისინი მღელვარებები და საპროტესტო ტალღები და ასე შემდეგ ამიტომ ეს მათვისაც კარგია საზოგადოებისთვისაც კარგია და მეც პირობითად რომ ვიცი რომ მინდა ტაქსისტობა და 5-3 წელიწადში და 4 წელიწადში მომიწევს თეთრად გადაღება მანქანის ხო მოდი ავდგები და ამ მანქანას თქვა ეხლა უნდა ვიყიდი ბარემ თეთრს რა და დღეს რო ვიყიდი ხვალ სახელმწიფომ უნდა ხელი შეუწყოს რომ ტაქსის მანქანები შეიკვეთოს უკვე სალონებში და იმ ახალმა მანქანებმა იაროს მაგრამ ამას ბევრი რამე ჭირდება ხო ამიტომ პრივილეგიები უნდა მიიღოს ნულოვანი კრედიტი მიიღოს თქვა სახელმწიფომ უარი თქვას მოგებაზე იმ მანქანებიდან რომელიც აი საუნებიდან გამოვა და ტაქსად იქცევა თქვა. მარტივი ერთი წინადადებით შეიძლება ეს პრობლემა დაალაგო. აი ხვალ რო გამოვიდეს პრემიერ-მინისტრი, გამოსცეს ბრძანება თავისი ახსნა განმარტებით, რადგან უკვე ვისაუბრეთ, რომ 10 წლის განმავლობაში კომპანია, რომელიც შემოვა ამ სექტორში, საქართველოს მასშტაბით ბათუმი იქნება, თელავი იქნება, თბილისი იქნება, მაგალითად ხო, ანუ აი, მხოლოდ ელექტრომობილებზე გავაკეთოთ აქცენტი, რომ რაღაცა იქ საერთაშორისო რაღაც ბიზნეს გათავისუფლების საკითხებში არ მოვექცეთ რაღაც კუთხით, იმიტომ რომ აქაც არის ხოლმე შეკითხები, რატომ ტაქსი და რატომ არა მაგალითად, რავი, წვანილი, ხო? ანუ, იმიტომ რომ ანუ ეკოლოგია არის პრიორიტეტი და მხოლოდ ელექტრომობილებზე გავაკეთოთ. ანუ ის კომპანიები, რომელიც შეიძლება 50 ელექტრომობილს თქვა, იქნება თეთრი, ეყოლება ესეთი მძღოლი იქნება ესეთი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ 10 წლის განმავლობაში ეს კომპანია არ გადაიხდის გადასახადს. აი დამიჯერეთ მეორე დღესვე, ანუ რიგი დადგება მერიაში. ასე, ამიტომ ეს უზარმაზარი ბაზარი არის. და პლუს კიდე ანუ ასე ვთქვათ, ხალისების კუთხით, ანუ შეუძლია კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ, დამატებით ინვესტიცია ჩადოს, ან მე რასაც არ ვეთანხმები, თუმცა ანუ ესეც შესაძლებელია რომ ინფრასტრუქტურის მოწყობაში, ანუ ელექტრომობილებისთვის, ანუ დამტენი საშუალებების მოწყობაში რაღაც თანაინვესტირებაში მონაწილეობას მიიღებს. ანუ საერთაშორისო დონეზე, ანუ ეკონომიკურ ჭრილში, ანუ გასასამართლებელი ექნება რომ მე ეკოლოგიის პრიორიტეტებიდან გამომდინარე, ანუ ახალისებ ბიზნესს და სხვას რო პრეტენზია არ ქონდეს, ნუ არის ხოლმე ესეთი შემთხვევები და ანუ უახლოს 2 წელიწადში, ანუ თამამად შემიძლია თქვა რომ ანუ თლიანად საქართველოს იქნება აჭრელებული ელექტრომობილების ახალი ტაქსებით და ის ადამიანები რომლებიც დღეს ანუ თავის ავტომობილებით არიან ასე ვთქვათ ჩართული ამ სექტორში და რაღაც შემოსავალს იღებენ, ორჯერ უფრო მეტ შემოსავალს მიიღებენ, იმიტომ რომ სწორად იქნება კომპანიას დაგეგმილი თავის სამუშაოს, შესაძლებელი იქნება და თან ელექტრომობილები ყველამის რომ გარდა ეკოლოგიურობის 80%-ით ანუ ეკონომიური არის და შედეგიც მიღწეული იქნება ისო სერვისის დონე აიწევს ეკოლოგიის კომპონენტშიც ან ამდენი ავტომობილი რო ჩანაცვლება ტაქსი ელექტრომობილებით მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს და რავი ყველა იქნება ბედნიერი თუმცა ამას ჭირდება რაღაც პოლიტიკური გადაწყვეტილება რომელიც არც თუ ისეთი რთულია თუმცა რატომ არ ხდება ესეთი გადაწყვეტილების მიღება ეს უკვე სხვა საკითხია არ ვიცი დავაუდოთ ესეთი დისკუსიებით და ასეთი ასე ვთქვათ დიალოგებით მე დარწმუნებული ვარ რომ მხოლოდ დაჩქარდება და მე ძალიან მიხარია ასევე ჩვენს დღევანდელ საუბარს ქონდა ბიზნესური ელფერი და დავსახეთ შეიძლება კიდეც ითქვას რაღაც რეკომენდაციების პაკეტი თუ როგორ უნდა მოხდეს კერძო სექტორის სტიმულირება და აი ამ მიმართულების კომერციალიზაცია აუცილებლად მინდოდა გვესაუბრა სხვათა შორის საქალაქთაშორისო ტრანსპორტის სისტემაზე იმიტომ რომ ეს კიდე ცალკე პრობლემატური ასპექტია თუმცა ჩვენი ეს არც პირველი შეხვედრაა და არც ბოლო ამიტომაც ამ ფორმატში პრობლემების მეტი რა ალაპარაკის მეტი რა არის. ამიტომაც ამ და სხვა საინტერესო თემებზე აუცილებლად გიმასპინძლებთ და აუცილებლად ვისაუბრებთ. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ რომ ბატონი ლაშალაბაძე და ბატონი ვასილ ურუშაძე პასუხობდნენ ჩემი და ბატონი ბაკურხუნდაძის კითხვებს. ჩვენ კი შემდეგ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით, ასე რომ დარჩით ჩვენთან კავშირზე. დროებით.